ჯავშე. გავ ძველები და თამაშები გულწოთი სკოპე თელი გუნდი. საფერნახევარზეა ჩაწოდება საჯარიმოს მისადგომთა სახელმწიფო მდგომარეობა დარტყმა და ანგარიში გაიცნა. ბავიონ ნუპიოს სუსტი დარტყმის შემდეგ კიდევ ერთხელ სრულად ნახოთ ეს საბოლოო კომბინაცია. ძლიერესი დარტყმა. საჭიროა მომენტი დარტყმა. ვუთი ხვდება მწველებს და გადის ფუტხურზე. საჭიროა იყო ახლა ეს ჩართვა შეტევაში. ჩარება ამ ყველაფერს დაუმატეთ და უკვე საჯარიმოსთან აქვს ბურთი. მას წინძლებს ნახოთ ფლავიო ნუბიო და ატრიალა შორეულძელთან, მაგრამ არ გამოუვიდა. რაზმაძე კარგად გაითამაშა სამკუთხედი ახლა გორელებმა. 200-ის პასი წინ საკიფათო მდგომარეობა ფლავიო ნუბიო შეძლო გატანა, მაგრამ სეფიეშო გაითამაშა კარგად და ფლავიო ნუბიოსაც არგი პასი პედრინიოზე საკიფათო შეტევა ფლავიოს გაექცა და მიუსრო, მაგრამ დარტყმა საკუთარ ვერ შეძლებს, შეიძლება ცენტრისკენ, კარგად შეიძლება დარტყა. საბოლოოდ ფურცულდება ეს ეპი. თამაში ლეგიონერებისა და ქართული კლუბების თანამშრომლობა.
Make the ground shake.